გამოჭივოთ, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკეთილი ნომერი 16. ამ ვიდეოში ახსენებთ JavaScript-ის loop-ებს და რას ნიშნავს loop-ი JavaScript-ში. Loop-ი არის, როდესაც ჩვენ წერთ ერთ კოდს, მაგრამ ვეუბნებით ამ კოდს, რომ გაეშვას ბევრჯერ. ანუ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ ბევრჯერ დაწერით ერთი და იგივე კოდის. თუ გვინდა რომ ეს კოდი მილიონჯერ გავუშვათ, მილიონჯერ მოგწევს ამის დაწერა. ამიტომ არის კარგი loop-ი, რადგან loop-ი შეგვიძლია უბრალოდ მივუწოდოთ, რომ გაეშვას მილიონჯერ და გაეშვება მილიონჯერ. Ну, а модельтиствус наклеб моцлобис рицхობს გამოვიდანებს. პირველ რიგში ამას წავშლი. Да პირველად აგეხსენებ, რომ არსებობს სამი ტიპის loop-ი. Первый არის for loop. Შემდეგ არის while. Да შემდეგ მოდის do. Да while. როგორც ვთქვი, სხვადასხვანაირად იწერება და ახსნი. თავიდან დავიწყოთ პირველი for loop-ით. თითოეულმა loop-მა რო იმუშაოს, გჭირდება სამი პირობა. პირველი არის დასაწყისი წერტილი, საიდან ვიწყებთ. შევქნათ ცვლადი ჩხილებშივე x-ი უდრის 0-ს. ეს ნიშნავს, რომ loop-ი იწყება 0-დან. შემდეგ უთითებთ სადამდე უნდა გაგრძელდეს x-ი ნაკლებია 10-ზე. ან ნაკლებია 0-ის 10, რადგან 10-მდე მაინც ავიდეს. ანუ ახლა ვუბნებით, რომ x-ი უდრის 0-ს, ან 0-დან ვიწყებთ და სანამ 10 არა ცდება, იმდენჯერ გამოიტანოს. როგორ უნდა გავიგოთ 10-მდე რა ინკრიმენტებით ავიდეს, რა ინტერვალებით? მესამე პირობა არის ეგ. აქ წერტ ყოველი კოდის გამოტანისას რამდენი უნდა მოემატოს ამ x ცვლადს. და მოდი დავწეროთ, აქ ყველაზე ხშირად იწერება x++, რადგან x უმატებს 1-ს, როგორც ძინავ ვიდეო გაკეთებებში ახსენეთ. დღეს გავაკეთებს ეს. პირველად დაიწყებს x-ი უდრის 0-ს, ამ დავიწყებ ერთხელ გამოტანის კოდისას. შემდეგ იტყვის ყოველ ჯერზე 1-ს მოუმატებ და სანამ 10-მდე არავა, იქამდე 10-ჯერ გამოიტანს ამ კოდს. ანუ ჩერ გაუშვებს ამ კოდს. მოდი დავწეროთ რაიმე კოდი. და შეგვიძლია თან ცვლადის ღირებულებაც გამოიტანოთ. კოდს გავუშვებს ახლა როგორც ავხსენე 10-ჯერ. და ნახოთ. როგორც ხედავთ, დაიწყო 0-დან, დავიდა 10-მდე. აქ ახლა 11 ხაზი გვაქვს, რადგან 0-საც თulis. ზოგადად პროგრამირებაში ყველაფერი 0-დან იწყება. და აქ შეგვიძლია 0-ის მაგერ 1-ი ჩავწეროთ, რაც 10-ჯერ გავუშვებს. აქ რო გვეწეროს მხოლოდ x-ი ნაკლები 10-ზე, 9-ჯერ გავუშვებს და არასდროს არ დავიწყოთ. წერტემძიმით დასრულება კოდის 9-ჯერ როდესაც გამოიტანდა კოდს შემოწმებდა x-ი ნაკლებია თუ არა 10-ზე, მაგრამ 10 არ არის ნაკლები 10-ზე და 10-ი აღარ გამოიტანდა. ასე მუშაობს for loop-ი. ადვილი გასაგებია. შემდეგ მოდის while. While დიდად არ განსხვავდება, უბრალოდ სხვანაირად უნდა დავწეროთ. ვიწყებთ სიტყვით while. მაგრამ აქ მხოლოდ იწერება მეორე პირობა, რომელიც არის როდის უნდა გაჩერდეს, ანუ სადამდე უნდა მივიდეს ცვლადის ციფრი. ამ დავწეროთ x-ი ნაკლებია ან უდრის 20. აქ მხოლოდ ეს იწერება. თავიდან შევქნათ ეს x-ის ცვლადი, x-ი უდრის, ანუ საიდან დავიწყოთ 1 და უკვე კოდს რო გავუშვებთ, ახლა ისეთ გავუშვებთ კოდს, კოდი საერთოდ არ გაიშვება, რადგან არ იცის რამდენი ინტერვალით გაზარდოს ეს ცვლადი ყოველ ჯერზე, როცა კოდს გამოუშვებს. ამიტომ კოდის ქვეშ უწერთ რამდენი ინტერვალით უნდა გაიზარდოს. მაგალითისთვის x++. ეს მხოლოდ ერთი ინტერვალით გასდის. თუ დაუწერთ x + უდრის 2-ს, ყოველ ჯერზე ორი ინტერვალით გასდის და 10-ჯერ გამოიტანს მარტო ეკრანზე ამ კოდს. ნახოთ თუნდაც ეს. და როგორც ხედავთ, პირველი loop-ის ხაზი
მესამე, მეხუთე, მეშვიდე და ასე შემდეგ. და უკვე 19-ზე რომ მივა, იტყვის: ორი უნდა მოვუმატო 19-ს და 21 არ უდრის და ნაკლები არ არის 20-ზე. ამიტომ შემდეგ ხას აღარ გავუშვებ. მაგრამ აქ თუ ისევ პლუს დავწერთ, 20-ში გამოიტანს ხას. რადგან 20 ნაკლებია ან უდრის 20. და დაგვრჩა ერთი ლუპიღა, რომელიც არის do while. ეს კი 20 სხვანაირი წერება, მაგრამ do while ჯერ უშვებს კოდს, შემდეგ ამოწმებს. მაგალითად, აქ როგორც ხედავთ, აქ ვიწერია თავიდან, რომ x-ი ნაკლებია უდრის 20. ანუ ჯერ ეს პირობა უნდა იყოს სწორი, რომ ეს კოდი გაეშვეს. მაგრამ ახლა გიხსენთ do while-ში როგორ ხდება. წერ სიტყვას. Ну, цვლადი დავტოვოთ, цვლადი დაგჭირდება იგივენაირად. შევქნათ цვლადი, საიდანაც ვიწყებთ loops, შემდეგ წერთ სიტყვას do. ბრეკეტებს ხსნით და აკვირდეთ კოდს, რაც უნდა გაეშვას. ვუთითებთ, რომ არის საწყისი წერტილი, საწყისი ცვლადი 1. შემდეგ ვეუბნებით, რომ გაეშვას კოდი უბრალოდ. ეხლა უნდა ვუთხრათ ინკრემენტი, რამდენი ინტერვალით უნდა მოემატოს თითო გაშვებისას. და დაგვრჩა, ეხლა დაგვრჩა რამდენი ხანი უნდა გაეშვას. და აქ უკოცერთ შემდეგ სიტყვას while. და ჩხილებ. Ну, как вот. Ам чхილებში წერთ ამ მეორე პირობას, რომელიც არის x-ი ნაკლებია უდრის 20. და 20-ში გაეშვა ისე. მაგრამ რა განსხვავება აქ? თავიდან, როგორც წინა შემთხვევაში, ვეუბნებით, რომ საწყისი წერტილი გვაქვს თუნდაც 1. შემდეგ გავუშვი კოდი, ყოველ კოდის გაშვებაზე ერთი ინტერვალი მომატე. ერთი ინკრემენტით გაზარდე. და სანამ 20-ზე ნაკლებია, ან 20 უდრის x ცვლადი. იქამდე გაიმეორე ეს კოდი. მაგრამ პრობლემა რაშია აქ? პრობლემა არ არის ეს, ანუ ფუნქცია არის ამ loop-ის. აქ რო დავწეროთ მაგალითად 21, 21 არც ნაკლებია და არც უდრის 20. ამიტომ ეს რო დაგვეწერა while loop-ში, ეს პირობა ის არ გაუშვებდა, მაგრამ რადგან ჯერ უშვებს ამ კოდს და მე რა მოწმებს ამ პირობას, ერთხელ მაინც გაეშვება. ნახოთ. როგორც ხედავთ, ერთხელ მაინც გაეშვა 21 ცვლადი, ცვლადი უდრის 21-ს. და იმიტომ გაეშვა, რომ ჯერ არ შემოწმები ამ მომენტში, როცა კოდს უშვებს, რამდენჯერ უნდა გაუშვას და უკვე როცა შეამოწმა, რომ x-ი ნაკლები თუ არა 20-ზე, მიხვდა, რომ მეტი არის 20-ზე ეს ცვლადი და მეორეთ აღარ გაიმეორა. პროგრამირებას როცა გააგრძელებთ და საკუთარ პროგრამის ეთამაშების დაწერას დაიწყებთ, შეიძლება ამ სამიდან ერთ-ერთის გამოყენება უფრო სახარბიელო იყოს თქვენთვის კონკრეტული მაგალითებისთვის. ამიტომ უმჯობესია სამივე იცოდეთ. იმედია, მიხვდეთ ლუპები რა არის და როგორ მუშაობს ეს სამი ლუპი JavaScript-ში. თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოგეწონათ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.